ზედა გამიხდა ცუდად, ინსულტი მიიღო, ვალი 3 წელი ულიდი მე და გარდამეცვალა დედა და დავრჩი შემდეგ სულ ყველაფრის გარეშე. მან სახლი იმით ააშენა, რაც ნაგავსაყრელზე იპოვნა. თუმცა მალე შეიძლება ესეც დაკარგოს. მეგობრებო, გადაარჩინეთ მარტოხელა ონისე, მას სხვა არავის იმედი აქვს. აქ არ არის ელექტროენერგია, არ არის გაზი, არ არის აბაზანა და ტუალეტი. 3 წლის განმავლობაში ონისე მძიმედ დაავადებულ დედას უვლიდა და ყველაფერს ყიდდა, რაც კი რამ ებადა. როცა დედა გარდაიცვალა, სახლიც აღარ დარჩა. დარჩა ვალები, კარავი და ქუჩა. დღეს ის სრულიად მარტო დარჩა. მუშაობა თითქმის არ შეუძლია. ჯანმრთელობა სერიოზულად აქვს შერყეული. ონისეს მძიმე ცისტიტი განუვითარდა. ის ტკივიღებისგან იტანჯება, თუმცა გამოკვლევისა და მკურნალობისთვის ფული არ აქვს. ახლა მას დახმარება სჭირდება მედიკამენტები, პროდუქტები და რაც ყველაზე მთავარია, შანსი, რომ ჭერის გარეშე არ დარჩეს. ონისეს თქმით, უკვე მომავალ წელს თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობა იგეგმება. ამ შემთხვევაში შესაძლოა მისი პატარა ქოხი დაანგრიონ და მას უბრალოდ წასასვლელი არსად ექნება. მეგობრებო, მოდით ნუ დავუშვებთ, რომ ადამიანი ქუჩაში აღმოჩნდეს. ხანდახან ერთი ლარიც კი იმაზე მეტს გადაარჩენს, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით..